ხალხი არის ზარმაცი. მართლმადიდებელი იყოს და იამი ჯვარს იწებდეს. მხოლოდ არ არის ზარმაცი ის, ვინც მოქმედებს. ვინც თავისი შრომით ქმნის მართლმადიდებელ ეკლესიას. და ასეთმა მამებმა, ასეთმა მადლმოსინმა ხალხმა ჩვენ შეგვინახა, მოგვიტანა აწმყომდე და ჩვენ უნდა ჩვენი მშვად ვყოფათ და ჩვენ უნდა მივცეთ მომავალი ხალხს. ის ხალხი, ვინც ლენინს გაყვა მოსკოვში და ეს ხალხი აცხოვრა რაღაც ვითამფრთუნებაში და ჩემი მტერს მიეცა ისეთ დროში აცხოვრა. იმ ხალხით არის სავსე დღეს ჩვენი ქვეყანა. კომკავშირლებით, კომუნისტებით, ლიბერალებით, ჰომოსექსუალებით და კოსმოპოლიტებით. და კიდე აგერ ბაპტისტებით, პროტესტანტებით, ლუთერანებით, ანგლიკანებით. რაც დავრჩით მართლმადიდებლები, აქედან აახორციელებს მყარი.